ამ წუთას მშიერი ვარ, მაგრამ დღეში ერთხელ თუ შემჭამე მაგარია მე. თვალები ცხრემლი მომდის, თვალები მტკივა და ცრემდენის წამალი ვერ მიყიდია. არა აქვს საშუალება, 7 ლარი ღირს მებო. 7 და ვერ ყიდულობს ჩემი შვილი. ხეხის ფრჩხილებიდან თავამდე სულ მეკავება. ამ ქავილის წამალიც არ არის აფთიაქში. კნესაში ვათენებ მთელი ღამე. ოდები ვაი ვაი ვერ დავდივარ. მე მჭირდება ტკივილი რო გამიჩეროს ისეთი წამალი რამე. ჩემი ჩავარდნილი თქვენ მეორე არ შეგხვდებათ არსაც. არსაც სადაც არ უნდა წახვიდეთ. შეიძლება ამ ბინაში ცხოვრება, როგორ უნდა ვიყო, ბებო? ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ და ცუდ პირობებში ვარ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.